ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. Rasiarvis Tavazovs momkhmarebels Transkavkasus terminalni da rogoria misi samomavlo gegmebi. Pirdapir eterchi gadatsema ekonomiksi studiashi jurnalisti Irma Ebralidze mushaobs kidev ertkhel mogesalmebit. Dges gadatsemashi visaobrebt sakartvelos kinidzis shvilobili kompaniis shesakheb, romelits momkhmarebels sofliyos nebismieri tsertilidan momsakhoreobis srul servis tavazobs. Gadatsemis stumrebi arian Transkavkasus terminalsis marketingis menedjeri Nino Lomidze da proektebisa da dagegmarebis menedjeri Mikhail Vardosanidze. Akve getqit chveni studiis telefonis nombrebs 2-91-92-92-92-99 შეგიძლიათ გადაცემის მეორე ნაწილში დაგვირეკოთ და გაიგოთ უშუალოდ ინფორმაცია სერვისებთან დაკავშირებით. ის ასევე გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფას. SMS სერვისით კი რადიო იმედ უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო, ტელეფონი 219-94. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. Stumari ekonomikshi. Me mivesalmebi chven stumreb studiashi Kalbatono Nino Batno Mikhail gamarjoba da madloba. Mivesalmebi tken. Madloba tken rom momonatsileob gadatsemashi. Davetsqot Kalbatono Nino tkengan tavdapirlat 2000 sitqva tkeni kompaniis shesakheb tsnobilia rom tken khart sakartvelos kinidzis shvilobili kompaniia da gadazidobze mushaobt, magram chveni smenelisvis upro metat meti detaluri informatsia rom ivatsqot. Mogesalmebit, rogorts ukve agnishnet, SHPS Transkavkasus Terminalsi gakhlavt saktsio sazogadoba sakartvelos kinidzis shvilobili kompaniia. Romelic დაარსდა 2009 წლის ოქტომბრიდან და ვანხორციელებთ გადაზიდვებს ფოთი თბილისის მონაკვეთზე საკონტეინერო გადაზიდვებს ვანხორციელებთ უბრალოდ დღემდე ფოთი თბილისის მონაკვეთზე საკონტეინერო გადაზიდვებს თავდაპირველად ხოლო შემდეგ ეტაპზე გავედით უკვე საერთაშორისო ბაზარზეც ანუ სოფლის ნებისმიერი წერტილიდან შეგვიძლია კონტეინერების ტვირთის ტრანსპორტირება დანიშნულების ადგილზე ნებისმიერ დანიშნულების ადგილზე ანუ შეგვიძლია ტვირთის მიწოდება კარიდან კარამდე ანუ ეს საკმაოდ ამბიციური განაცხადია რომ სოფლის ნებისმიერი წერტილიდან სრული სერვისი შესთავაზოთ მომხმარებელს. რა რესურსი აქვს ამისთვის კომპანიას უფრო მეტი რო გითხრათ ამის შესახებ? ანუ კომპანიას გააჩნია საკონტეინერო ტერმინალები, საკმაოდ გამართული ინფრასტრუქტურით და პერსონაჟი, ანუ დასაქმებული ადამიანები, პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც საკმაოდ ისეთ დონეზე, მაღალ დონეზე უწევთ მომსახურებას, ანუ როგორც აღნიშნეთ, გაგვაჩნია საკონტეინერო ტერმინალები ფოთში, თბილისში ну самомавлод гекнуექნება ასევე ვალეში სადაც ხდება ანუ სხვა მომსახურების სხვადასხვა სერვისები გვაქვს აქ შეგვიძლია ტვირთის დასაწყობება შეგვიძლია ასევე ну სხვადასხვა მომსახურებები მომსახურება გაუწიოთ იმპორტიორებს ანუ დამკვეთებს როგორც აღნიშნეთ კომპანიას გააჩნია მომსახურების 11 სერვისი სადაც მომხმარებელს ანუ იმპორტიორს ანუ დამკვეთს შეუძლია ოფისიდან გაუსვლელად მიიღოს ტვირთი თავის დანიშნულების ადგილზე ანუ საწყობში. როგორ ხდება ახლა როგორ ვანხორციელებთ ამ ყველაფერს დეტალურად შემიძლია მოგაწოდოთ. ანუ გვიკავშირდება მომხმარებელი იმპორტიორი ანუ შემონტანი ტელეფონის ტელეფონზე შეგვიძლია ქალაქის ტელეფონზეც დარეკონ 219-88-18 შეგვიძლია დაგვიკავშირდნენ ჩვენ წარმომადგენლები მიდიან დამკვეთთან ოფისში ადგილზე ეცნობიან ანუ საიდან სოფლიოს რომელი წერტილიდან უნდა ტვირთის წამოღება ან პირიქით ექსპორტზე გატანა შემდეგ კი გვადა ერთმანეთ ნუ ათანხმებს ჩვენ წარმომადგენელი ათანხმებს პირობებს ფასებს და მომსახურების ფასებს და ამის შემდეგ ხდება უკვე ტვირთის წამოღება იმ წერტილიდან საიდანაც სურს იმპორტიორს რომ შემოიტანოს და ყველაფერს ანუ კომპანია იღებს თავის თავზე გულისხმობ ხარისხს, ჩამოტანის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებას, ასე შემდეგ, ანუ თქვენი კომპეტენციაში რა შედის ამ შემთხვევაში? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რას ვაკეთებთ? ანუ იმპორტიორისგან ან დამკვეთისგან ვიღებთ შეკვეთას. ჩვენი წარმომადგენლები ფოთში, ნუ შესაბამის დოკუმენტაციის მიღების შემდეგ იწყებენ მთელ რიგ პროცედურებს, იმის შემდეგ როცა გემი შემოვა უკვე ფოთში დაიდება ტერმინალზე კონტეინერ
ლიდერი, ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია ჩვენ წარმოადგენლები იწყებენ აქტიურ მუშაობას იმისთვის, რომ კონტეინერი ჩამოუტანოთ დამკვეთ დანიშნულების ადგილზე. ეს ყველაფერი ანუ ფოთის მონაკან კარიდან კარამდე მიტანა ჯდება $385. $385 აქ შედის მომსახურების სრული სერვისი. Ანუ შედის ასევე, ანუ კონტეინერის წამოღება ფოთიდან, ჩამოტანა თბილისის ტერმინალზე, შემდეგ ჩვენივე მანქანით მიწოდება საწყობში დანიშნულების ადგილზე. ტვირთმიმღები დაცლის ამ კონტეინერს, ანუ ტვირთს დაასაწყობებს, საწყობში გადაიტანს, შემდეგ ჩვენ ამ ცარიელ კონტეინერს დავაბრუნებთ ისევ ფოთის ტერმინალზე. მალფუჭება ტვირთზეც მუშაობთ, რა თქმა უნდა. აქ მთელი რიგი შეთანხმებებია საჭირო, თუმცა ამ ყველაფერს ისევ მეორებ ჩვენ წარმომადგენლები აკეთებენ და შეთანხმებების საფუძველზე ჩამოგვაქვს რეპ კონტეინერებით ტვირთები ადგილზე და ჯერ არ ჰქონია არანაირი შემთხვევა რომ ტვირთმიმღებისთვის არ მიგვეწოდებინოს ტვირთი იმ ხარისხით რა ხარისხითაც თავდაპირველად იყო. ბატონო მიხეილ, ეხლა თქვენთან მექნება კითხვა, ჩვენ თქვით რომ სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი ჩინეთი დაემატა თუ ეხლა ითვისეთ ეს როგორ ან ჩინეთთან დაკავშირებით რა ხდება? ეხლა სულ ახალი პროექტია, ახლა ხანს განვახორციელეთ რამდენიმე თვის წინ, დაახლოებით 2 თვის წინ, ანუ ტრანსკავკასიის ტერმინალსის და საქართველოს ჩინეთის სავაჭრო პალატის ერთობლივი პროექტი არის. სრულ სერვისს თავაზობთ კლიენტს, ანუ ადგილზე შეგვიძლია დაუთვალოთ, მომწოდებელთან მივიდეთ, მოვინახულოთ მომწოდებელი, ნახოთ, შევაფასოთ რამდენად რეალურია, იმიტომ რომ ხშირია გაყალბებები, ანუ თანხის ყველა გადაგზავნა, ამ თანხის დაკარგვა და შემდეგ ვერ ამოღება. ანუ შეგვიძლია ჩვენი წარმომადგენლები ადგილზე, ჩვენ ჰაბი ანუ გუანჟაუში გვაქვს ჩინეთის ქალაქში, სადაც ჩვენი ტერმინალი ალიგოს სადაც ტვირთი გროვდება. ნუ აქი ოფისიდან ჩვენი წარმომადგენლები მიდიან, უშუალოდ ადგილზე მომწოდებელს ნახულობენ, ტვირს აფასებენ, რამდენად რეალურია, რამდენად შესაძლებელია მოთხოვნებს. შემდეგ ერთობლივ ან გროვდება ეს ტვირთი და ყოველი თვის 20-30-20-30 ეს ტვირთი გროვდება ერთ კონტეინერში და იმის და მიხედვით თუ რაოდენობის ტვირთია, ან 20-ან 20-ფუტიან კონტეინერში, ან 50-ფუტიან კონტეინერში გროვდება და შემდეგ ნაკრებ ტვირთებთან ნაკრებ ანუ ეს ნაკრები ტვირთი ერთი სერვისი, ასევე მთლიანი დატვირთის კონტეინერის გადმოტანაც ხდება გადმოცემით ჩინეთის ტერიტორიიდან, ასევე სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. მაქსიმუმი რამდენია ეს ტვირთის ტონა, რომელიც თქვენ შეგძლიათ გადმოიტანოთ? ამ ნებისმიერი წონის ტვირთი შეგვიძლია გადმოიტანოთ, რაც სტანდარტებს ISO სტანდარტებს შეესაბამება. არა, შეზღუდვა არანაირი პრობლემა არ აქვს. თქვენ სერვისებზე ვისაუბრეთ მეტნაკლებად, მაგრამ მე მინდა კითხოთ, ბაზარზე არის კონკურენცია გულისხმობ კერძო კომპანიებს, რომლებიც ასევე ამ საქმიანობით არიან დაკავებულები. ანუ როგორ უწევთ კონკურენციას, ანუ რატომ უნდა მოგმართოს თქვენ მომხმარებელმა და არა დავშვათ კერძო კომპანიას? თუნდაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი არის დაბალი ტარიფი გვაქვს. ჩვენი ტარიფი იწყება $190-დან ერთი კუბური მეტრი. პლუს ამას ადგილზე ისეთი გამართული სერვისი გვაქვს, რომ ყველაზე დაბალი ტარიფები გვაქვს ადგილზე სერვისი, ანუ შიდა გადაზიდვების ჩინეთის ტერიტორიას გულისხმობ. ამას პლუს ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ადგილზე უშუალოდ მომწოდებლის შეფასება ხდება ჩვენი პარტნიორების მიერ. ადგილზე ჩადიან, ეცნობიან რამდენად რეალურად არის ეს ანუ ამ პროდუქციის დამამზადებელი და შემდეგ ანუ ამის შემდეგ ხდება ისევ აქ უშუალოდ კლიენტთან, ჩვენ კლიენტთან საქართველოში, ანუ პასუხის მიწოდება, ანუ ეს არის რეალური დამამზადებელი ამ პროდუქციის და არანაირი გაყალბება არ მოხდება ამის. ანუ დაცულია ყველანაირად? ყველანაირად დაცულია და ყველანაირ პასუხისგებლობას იღებს ამ შემთხვევაში ტრანსკავკასიის ტერმინალს და საქართველოს ჩინეთის სავაჭრო პალატა ერთობლივად. კაპიტანინო, ახალ სერვისებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ბულკ მატარებლით მომსახურება, რომელიც აპრილიდან გაეშვა, თუ არ ვცდები უფრო დეტალურად რა გითხრათ? ანუ რა ხდებოდა, ჩვენ სერვისი გვაქვს აბსოლუტურად გამართული. გამართული, ანუ თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ იმ კლიენტების ის არმია, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, საკმაოდ დაცულად გრძნობენ ჩვენთან ურთიერთობის დროს თავს, იმდენად რამდენადაც როგორც პარტნიორები, ასე უდგებით ერთმანეთთან, ანუ კლიენტს უდგებით როგორც ჩვენ პარტნიორს.
ანუ ჩვენ მარტო ფოთი თბილისის მონაკვეთზე და ან სოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან ტვირთის ჩამოტანას არ ვიღებთ. ანუ ვეხმარებით სხვადასხვა კონსულტაციას უწევთ. კი, იგივე საბაჟო საკითხებთან დაკავშირებით, ანუ თუ დამწყებია იმპორტიორი ბევრი საბუთებთან ურთიერთობა, რაღაც გასარკვევია, ხო? თავდაპირველ ეტაპზე ამ მომსახურებასაც უწევთ. ან იგივე როცა კონტეინერი მოდის, ჩვენ გვაქვს ისეთი მომსახურება, სად არის, რომელ რა ტერიტორიაზე იმყოფება, რამდენ ხანში შემოვა ფოთში ან ბათუმში ეს კონტეინერი, ამ ყველაფერს ინფორმაციას იღებენ ჩვენგან. ანუ უკაც რაღაც ბლოკ მატარებელი, ანუ ჩვენ ფასი გვაქვს იდეალური $395 და მომსახურების სრული სერვისი, ეს საკმაოდ დაბალი ტარიფია. Ну ჩვენი ზუსტი წერტილი იყო დრო, ანუ საავტომობილო გადაზიდვები დროში გვიგებდნენ, ანუ უფრო სწრაფად ხდებოდა კონტეინერის ჩამოტანა ფოთი თბილისის მონაკვეთზე და შემდეგ ცარიელის უკან დაბრუნებაც. Ну ანუ ჩვენ ვიცოდით რო დრო იყო ჩვენი ზუსტი წერტილი, ну ახლანდელი მენეჯმენტის და საქართველოს რკინიგზის ერთობლივი მუშაობის შედეგად დაინიშნა უკვე ბლოკმატარებელი. ანუ ბლოკმატარებელი რას ნიშნავს? ანუ ჩვენ საკმაოდ გაიზარდა ბლოკმატარებლის დანიშნვის შემდეგ ტვირთბრუნვა ჩვენ კომპანიაში, შემიძლია ვთქვა. ანუ რას ნიშნავს? დაიტვირთება კონტეინერი, მოდის ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი, ბლოკი, ანუ იკვრება ბლოკად და მატარებელი მოდის გაუჩერებლად ფოთიდან თბილისის დანიშნულებით, შემოდის ჩვენ ტერმინალში, თბილისის საკვანძოს ტერიტორიაზე არსებულ შეფესე ტრანსკავკასიის ტერმინალის ტერმინალზე. შემდეგ ანუ სწრაფად ხდება კონტეინერის მიწოდება დამკვეთი. Რა შეიძლება დაყოვნებას, ანუ რამდენად ხშირია დავშოთ ისეთი შემთხვევები, რომ დაყოვნება ხდება თვითონ ამ ფოთში, სანამ ეს გულისხმობთ თავად კლიენტის ბრალი როცა არის, აი როგორ ხდება ამ შემთხვევაში ანაზღაურება, მოლაპარაკება, ეს როგორი პროცესია? ანუ კონტეინერის მოცდენის თემაში. Да, მოცდენის თემა. ხო, ჩვენ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. მით უმეტეს დამკვეთისთვის. ეხლა ასეთ შემთხვევაში რა ვაკეთებთ? ანუ ყველა საზღვაო ხას აქვს თავისუფალი დღეები, დაუშვათ, ნუ MS აქვს 7 თავისუფალი დღე, ან მაერსკს აქვს 4 დღე გამოტანიდან თავისუფალი და შემდეგ 5 დღეში უკან უნდა დავაბრუნოთ კონტეინერი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ როცა იმპორტიორმა არიცის ეს ყველაფერი, ჩვენ უხსნით, რომ ეს კონტეინერი ამა და ამ დღეს დაიდო ტერმინალზე, დაუშვათ მაერსკის ხაზით თუ შემოვიდა დევს ლოჯისტექსის ტერმინალზე. თქვენ გაქვთ ამდენი თავისუფალი დღე. ჩვენ ვცდილობთ, რომ იმპორტიორი არ წავიდეს მოცდენაზე, ანუ არ დაერიცხოს საზღვაო ხაზისგან, ეს დემირეჯი და არ გადაიხადოს, ზედმეტი ხარჯები არ გაიღოს. ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ, რომ სწრაფად წამოვიღოთ შეკვეთას, როგორც ვიღებთ, ვცდილობთ ბლოკმატარებელი თუ არ გამოდის იმ დღეს მაშინ, ისე წამოვიღოთ შერეულ მატარებელს, ისე რკინიგზულად გეტყვით, წამოვიღოთ შერეული მატარებლით და ანუ დროულად მოვახდინოთ მიწოდებაც და ცარიელი კონტეინერის უკან დაბრუნებაც. ხაც თახმა მაღალი ნათქვამი იქნება ის, რომ თქვა, რომ იმპორტიორის მაგრად ჩვენ ვიხდით ამ დემირეჯებს, არა, ესე არ არის. იმპორტიორს ვაცნობთ, რომ აი ეს კონტეინერი უკვე წასულია მოცდენაზე, იმისთვის ეს მისაღებია, გებია, გასაგებია. და ნუ იხდის ამ თანხას, როცა თუ ჩვენი ბრალეულობით და ესეთი შემთხვევები ფაქტიურად არ არის, ხდება ამ შემთხვევაში ვარკვევთ ერთმანეთთან იმპორტიორებთან. ანუ ასე ვთქვათ, მუდმივად კომუნიკაციის რეჟიმში ხართ, რომ არ იყოს და, მაგრამ ალბათ მაინც იქნებოდა რაღაც ისეთი შემთხვევები, დავის შემთხვევაში, ანუ რაღაც გაურკვევლობის შემთხვევაში თქვენ აგვარებთ იმპორტიორის მაგივრად, თუ ისიც ერთობა, თუ როგორ ხდება ეს? არა, დავა პრინციპში არ მქონია, არ მქონია ჩვენ კომპანიას იმპორტიორებთან თავისუფლად. შეიძლება ნუ ერთ მაგალითსაც ვერ ვიხსენებ, რომ დავამდე მისულიყო საქმე. აი ესე ურთიერთშეთანხმების, საუბრის, გარკვევის, რა თქმა უნდა, საბუთების ნახვის შედეგად უკვე შევჯერდებით რაღაც საკითხამდე მივდივარ და იმპორტიორი თუ ხვდება, რომ ეს თავისი ბრალეულობით არის ნამდვილად, იხდის. გასაგებია, ეხა გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს: 2-92-11-88-2-92-11-99 და დაგვირეკლეთ და დასვით შეკითხვა კონკრეტულად ამ გადაზიდვებთან დაკავშირებით. მადლობთ. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ტრანსკავკასიის ტერმინალის მარკეტინგის მენეჯერი ნინო ლომიძე და ასევე პროექტებისა და გეგმარების მენეჯერი მიხეილ ვარდოსანიძე და ჩვენ საუბრობთ იმ სერვისებთან დაკავშირებით, რომელიც ამ კომპანიას გააჩნია. სანამ გავაგრძელებთ საუბარს, მანამდე ხაზია მსმენელი, მოვისმინოთ შეკითხვა და შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ?
მოგესალმებით. მაინტერესებს ჩინეთიდან ცირე მოცულობის თვითები თუ მოგაქვთ და ყველაზე იაფიანი პაკეტი გადაზიდო კონტეინერის სასწავლებლად. მადლობთ. მოგესალმებით. დიახ, ანუ ჩვენი სერვისი წყება $180-დან, ანუ ეს მეტყობის ფასი არის. და ასევე გვაქვს $2-იანი პაკეტი, რომელიც წონით გადაზიდვას ითვალისწინებს, როდესაც ითვალისწინებთ იმას, რომ შეიძლება კლიენტს არ ქონდეს ერთი მეტყობი მოცულობის ტვირთი. ამ შემთხვევაში აქ წონასაც უანგარიშებთ. $2. დიახ, $2. და რატების ტვირთებზე ხან ტვირთებზე საუბრობთ, ანუ ყველანაირი ტვირთის გადმოზიდვა შეგიძლია თქვენ? მშრალი და მალფუჭებადი, ასე შემდეგ, არის კატეგორიები? დიახ, ანუ მალფუჭებადს ვერ შეურებთ მშრალ ტვირთებს. არა, ზოგადად გეკითხებით. ზოგადად შეგვიძლია ყველანაირი სახის ტვირთის გადმოზიდვა ჩინეთიდან. და ასე შემდგომ სახიფათო არაგაბრიტული ტვირთების გადმოზიდვაც უბრალოდ, ანუ ეს ამ შემთხვევაში ეს ფასი არ იმოქმედებს, უბრალოდ სპეციფიკურ ტვირთთან სპეციფიკურად უნდა ვიმუშაოთ. გასაგები. კიდევ ერთი ზარია სტუდიაში, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. ანუ მე მაინტერესებს მომსახურეობის როგორი სერვიზები შეგიძლია შემოგთავაზოთ ჩინეთიდან? მადლობთ. ანუ ჩინეთზე არის სერვიზები დაინტერესება. დიახ. ანუ ჩვენ კლიენტები ვიკავშირდება აქ ჩვენ მიჩნებულ მისამართზე. შემდეგ ვიგებთ რა სახის ტვირთია ინტერესებს მომწოდებელი ვინ არის. რეალურად ადგილზე მივდივართ, ვეცნობით ტვირთის მომწოდებელს, ვამოწმებთ მის ლეგალობას, რამდენად ლეგალურად, რამდენად კარგად მუშაობს, რომ არ მოხდეს გაყალბება და კლიენტის მოტყუება. ადგილზე სად? ჩინეთში გულისხმობ. ამის შემდეგ ანუ ჩვენ კლიენტს აქ საქართველოში უკავშირდებით, რომ ეს რეალურად არსებობს ეს მომწოდებელი და ამის შემდეგ ხდება. ვისთან თანამშრომლობ ჩინეთში? ანუ ხელშეკრულება გაქვს დაფონდო? დიახ, ჩინეთში გვაქვს ჩვენი წარმომადგენლები, ვისთანაც თანამშრომლობთ. და ისინი უზრუნველყოფენ, ჩვენი წარმომადგენლები არიან, ისინი უზრუნველყოფენ ამ ყველაფერს. ყველა ქვეყანაში ყავთ ძირითადად ეს წარმომადგენლები? ყველა ქვეყანას ვერ დავიკვეთ. მაგრამ ის აბრეშუმის გზის დერეფანში ყველა ქვეყანაში ყავს წარმომადგენლები და პარტნიორები. ყველაზე მოთხოვნადი, ძალიან საინტერესო, ალბათ გაქვთ რაღაც სტატისტიკა, რომელი ქვეყნიდან შემოდის დავშოთ, რომელ ქვეყანასთან უფრო მეტად თანამშრომლობთ? ჩინეთი? ჩინეთი არის ყველაზე დიდი მომწოდებელი ამ ზუთას, ანუ საკო, ანუ ამ კუთხით და ექსპორტის კუთხით რომელ ქვეყნებში ძირითადად? რომელ ქვეყნებში ექსპორტი? მაგრამ ნუ აი ანუ ჩემ პირად გამოცდილებიდან რაც არის, ხა ყაზახეთში უფრო მეტი, ანუ ჩემი, ანუ შეიძლება ვწდები ჩემი კონკრეტული კომპანიის მაგალითებიდან აზიისკენ უფრო. კიდევ არის მსმენელი ხაზე? გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? თუ შეიძლება რადიო მიგდებს ჩაუწიეთ. გისმენთ? ალო, გესმით? დიახ, რადიო მიმღებს, მოშორდით ან ჩაუწიეთ, თორემ ცუდად ის. ეხა კი გესმის. მაინტერესებს, რამდენად სწრაფად ხდება კონტეინერის მიწოდება ადგილზე და ნიშნულებს ადგილზე. მადლობა. თქვენი პასუხები. კი. ან შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან სწრაფად ხდება. ანუ შეკვეთას როგორც ვიღებთ, თუ ყველაფერი წესრიგში, ანუ მომწოდებლიდან საბუთები, ნუ მინდობილობას ყველაფერს ვაკეთებთ, გენერალურ ხელშეკრულებას ვდებთ, უშუალოდ ამ კონტეინერზე ვიღებთ მინდობილობას, რომლის ტრანსპორტირებაც უნდა მოვახდინოთ. იმ დღესვე მოგვაქვს, იმ ღამეს მოგვაქვს კონტეინერი და მეორე დღის 10 საათზე უკვე ჩვენ შეგვიძლია შემოდის ჩვენ ტერმინალზე დილის 10 საათზე. და შემდეგ თუ გასაბაჟებელია ტვირთი გამოხდება გამბაჟება, ანუ სადღაც 11 საათისთვის უკვე დანიშნულების ადგილზე, ანუ საწყობში მივაწოდებთ. გასაგებია. ზარია კიდევ სტუდიაში, ფაქტია, რომ ძალიან დაინტერესდა ჩვენი მსმენელები. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ. იქით ამინტერესებს, ანუ ტვირთი დასაწყობება თბილისის ტერმინალზე აი რა ფასები აქვს, მაინტერესებს თუ შეიძლება. მადლობთ. კი ბატონო, საინტერესო შეკითხვა იყო, ანუ თბილისის ტერმინალზე ჩვენ შეგვიძლია ტვირთის დასაწყობება? რა თქმა უნდა, გვაქვს ღია საწყობიც, ანუ ღია მოედანი, სადაც ერთ კვადრატულზე ტვირთის დასაწყობება ღირს 60 ცენტი.
გვაქვს დახურული საწყობები, სადაც პირველი 10 დღის განმავლობაში შეგვიძლია ერთი ტონა ტვირთი დავასაწყობოთ 15 ცენტად, მეორე 10 დღის შემდეგ შეგვიძლია დავასაწყობოთ 80 ცენტად, ნუ მე 2 ან 20 დღის შემდეგ, მე 3 10 დღის შემდეგ შეგვიძლია დავასაწყობოთ დოლარი ნახევრად, ან დოლარი და 50 ცენტი. Ну, сиахле ახლა ჩვენ ტერმინალზე, ჩვენ მქონდა მხოლოდ ახლა შევიძინეთ ჩვენ ყავს ანუ საკუთარი რეფ კონტეინერები, სადაც უკვე მოხდება მალფუჭებადი, ანუ გაყინული ტვირთის დასაწყობება, სადაც მომხმარებელს შეუძლია დაასაწყობოს ჩვენთან ეს ტვირთი გაყინული დავუშვათ ნებისმიერი საქონე პროდუქცია, შემდეგ მოახდინოს ნაწილ-ნაწილ გატანა, გამბაჟება და რეალიზაციის გაკეთება. ეს თავის მხრივ ხელს შეუწყობს თუ იმპორტი ორს აქვს რაღაც ფინანსური პრობლემა, შეუძლია ნაწილ-ნაწილ განაბაჟოს და ჩვენ კიდევ შეუნახავთ დაუსაწყობებთ ტერმინალზე. ცოტა დრო გჭირდება გადაცემის დასრულებამდე, დავცვათ მინდა კითხოთ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ანუ სიახლეები თუ გაქვთ უახლოეს მომავალში რაიმე დაგეგმილი, თუ შეგიძლიათ გითხრათ. ანუ ჩვენი სერვისი, ჩვენი პროდუქცია გაგვაქვს, ანუ ჩინეთში ვიყავით გასულ თვის ბოლოს, გასული თვის ბოლოს გამოფენაზე ვიყავით, ანუ აბრეშუმის გზის სარტყლის ეკონომიკურ სარტყლის გამოფენას დავესწარით, ჩვენი ასე ვთქვათ ადგილი ქონდა გამოფენა, ჩვენი რეკლამა გავაკეთეთ ადგილზე და ხელი მოვაწერეთ ქალაქსიანის საერთაშორისო ლოჯისტიკისა და სავაჭრო პარკთან ერთობლივ თანამშრომლობის მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი. ანუ შემდეგ კვირაში მივდივართ შანხაიში, სადაც ტარდება ლოჯისტიკური სატრანსპორტო გამოფენა, ფართო მასშტაბიანია და საკმაოდ საინტერესოა. აი ესეთი ტიპის გამოფენებზე როგორ ხდება ეს ხარი, გამოცდილების გაზიარება, კონკრეტული აი როგორც ახსენეთ კონტრაქტების გაფორმება, ანუ შედეგიანი გულისხმობ ამ კუთხით როგორია, თუ გამოფენა როგორც არის ხოლმე შემთხვევაში? ეს არის ანუ ჩვენ უშუალოდ კლიენტთან მივდივართ და კლიენტი ჩვენ ხედავს პოტენციური კლიენტებია, პოტენციური კლიენტები არიან, იქ მოწეული ახლობით მილიონ ადამიანზე მეტი ადამიანი არის დაპატიჟებული მაგალითად შანხაის და კონტრაქტებს აფორმებთ ამ შემთხვევაში და იქიდან კლიენტები აქეთ მოყავთ, შეიძლება ითქვას. დიახ, რა თქმა უნდა. ანუ ვინც დაინტერესებულია ჩვენი აკვატორიით, მაგალითად შავი ზღვის აკვატორიით აქეთ საქართველოს მიმართულებით, ან ჩვენ ხარეზე გადმოდიან კლიენტები. ზარია კიდევ სტუდიაში მოვესმინოთ შეკითხვა. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? მოგესალმებით. გვაინტერესებს ბათუმიდან ან ფოთიდან თუ არის შესაძლებელი მსუბუქი მანქანების ტრანსპორტირება. მადლობთ. კი, რა თქმა უნდა, ესეც ახალი სერვისია, დაითვალა ხევები, ანუ კონტეინერის გადაადგილების დროს რამდენად უსაფრთხოა კონტეინერის, ანუ მანქანით და სუბუქი ავტომობილები დატვირთული კონტეინერების გადაადგილება და ჩვენ უკვე ქონდა მაგის პრეცედენტი, ორი კონტეინერი ჩამოვიყვანეთ, 40 ფუტიანები, რომელშიც დატვირთული იყო 4 სუბუქი ავტომობილი, მივიღეთ ჩვენთან ტერმინალზე, იქნა გადმოცლა კონტეინერი. კი, ბათუმიდან წამოვიღეთ რკინიგზით, შემოვიდა ჩვენ ტერმინალზე, თბილისის ტრანსკავკასუსის ტერმინალზე, ადგილზევე მოხდა კონტეინერის გახსნა, მანქანების ჩამოღება და ფასი, ანუ მსუბუქ ტვირთების როგორც ანუ ყველაზე იაფიანი მომსახურება გვაქვს ბათუმიდან, ნუ სადღაც $500, $500, ანუ აქ რა ხდება, იცით, ტვირთს გაჩნია რამდენი მანქანა შეგვიძლია, კი, ამის მიხედვით გავაკეთოთ მანევრილება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ მომხმარებელ შევთავაზოთ ყველაზე იაფიანი ტარიფი. საკონტეინერო პრეცედენტიც გვაქვს. კიდევ ერთი მაინტერესებს ამ საკონტეინერო პარკთან დაკავშირებით. საკონტეინერო პარკთან დაკავშირებით, კი, ჩვენ გვყავს ჩვენი საკონტეინერო პარკი შევქმენით, აღნიშნე რეპ კონტეინერებით დავიმატეთ, გვყავს მშრალი კონტეინერებიც, რომლებიც გვინდა რა უკვე გავიდა შუა აზიის ქვეყნებში. გადაადგილდა, ანუ გაიშვა უკვე რკინიგზით, გადაადგილდა ჩვენი კონტეინერები შუა აზიისკენ. გადაზიდა ტვირთი და მსუბუქი მანქანა სხვათა შორის. გასაგებია. პრინციპში ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვდა. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვენ გამოაცხადოთ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია, რო დაინტერესებულ, ეს იქნება ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირები, ვინც მოგმართავენ და ასე ვთქვა დაინტერესდებიან თქვენი გადაცემებით. კი ბატონო, ანუ მიუმართავ ჩვენს მომხმარებელს, ან პოტენციურ მომხმარებელს.
გვთავაზობთ მომსახურების სრულ სერვის, ჩათვალეთ რომ ჩვენ ვართ თქვენი პარტნიორები, არა მარტო იმპორტიორებს, მე შემიძლია შევთავაზო ესეთივე ურთიერთობა ექსპედიტორებსაც, ჩვენ ექსპედიტორებს, რომლებსაც რომლებიც ახდენენ ტვირთის გადაადგილებას, სარკინიგზო მიმოსვლას, შემიძლია შემოგთავაზოთ მომსახურების სრული სერვისი და თანადგომა ჩვენი მხრიდან ვითანამშრომლოთ ეს თქვენთვისაც და ჩვენთვისაც მომგებიანი იქნება. თქვენ ხარ დაამატებით რამეს? Мы шем злия ერთი დავემშვიდობა მაყურებელს და ჩემი ნომერი გამოაცხადო 599-0951-01 ანუ ნებისმიერ დროს ნებისმიერ საკითხზე სადაც ყოფნას გამოთქვამ დაგეხმაროთ და ვითანამშრომლოთ ჩინეთიდან და ასევე სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ტვირთების გადაზიდვასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, წარმატებებს გესურვებთ. შეგახსენებთ, რომ ტრანსკავკასიის ტერმინალის მარკეტინგის მენეჯერი ნინო ლომიძე და პროექტებისა და გეგმარების მენეჯერი მიხეილ ვარდოსანიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. მომავალ ხუთშაბათს კი ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედით პირდაპირ ეთერში,